ყველას ბედნიერ და პროდუქტიულ შაბათ დღეს გისურვებთ. გონი დავბრუნდი. გონი დავბრუნდი. არ ვიცი, აი უნდა შევხედო კიდე რამდენიმე დღე და მე საბოლოოდ გეტყვით. თუმცა, ახლა მინდა გავაკეთო Q&A. ძალიან ბევრი მკითხულობდით ამ დღეების მანძილზე, თუ რატო არ ჩანდი, რა ხდებოდა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ვეცდები რომ მაქსიმალურად ყველაფერზე მოგაწოდოთ ინფორმაცია, გააგებინოთ თუ რა ამბებში ვიყავი ეს დღეები, რატო არ ჩანდი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხო და მოდით გავაკეთოთ Q&A მანამ სანამ გავალდა საქმეებს მივხედავ, იმიტომ რომ ბოლო სამი კვირის მანძილზე მგონი სულ სამჯერ ვიყავი გარეთ გასული, ისიც საქმეები მქონდა გასაკეთებელი და მომიწია, თორე ჩაბეტონებული ვიყავი ჩვეულებრივად ჩემს პუფში და არ ვდგებოდი საერთოდ. დაბარემ აქვე გეტყვით, ძალიან გთხოვთ წამწამები არ შეიმჩნიოთ, გავინადგურე წამწამები, არ ვიცი თუ მადავნებთ თვალს რამდენიმე თვეა, კიდევ უფრო დიდი ხანი. იცით ჩემი ნევროზის შესახებ და წამწამებს რო ვინადგურებ ხოლმე, მოკლედ ჩვევა მაქვს. ხო და შემომიტიეს 4 თვე ხელი არ მიხლია წამწამებისთვის ვიზრდიდი და გავინადგურე და ახლა მაქვს რაღაცა ეს ტრიფი დაკრული მოკლედ და საშილად არის. საშილად არის, ვიცი, ხედავ. ხვდები მე თვითონაც, მაგრამ თქვენეცეთ რომ ძალიან არ შეიმჩნიოთ, იმიტომ რომ ისედაც ძალიან დავი სტრესია მის გამო. Anyway. ხო, Q&A-ში დამწერ შეკითხვები და გიპასუხებთ. მაჭავარიანი თინათინი. თავიდან. მაჭავარიანი თინათინი. ეს. არ ვიცი ერთ თორში ჩავეტევი თუ არა, მაგრამ ვეცდები რომ მოკლედ მოგიყვეთ. ჩემ ფსიქიატრის დასკვნა და დიაგნოზი იყო მწვავე დეპრესია და შფოთვითი აშლილობა. ხო და დავიწყე მკურნალობა. მკურნალობა რო დავიწყე, ზოგადად მაგაშვება, რომ წელიწადნახევარი იქამდე 2017 წელს ვიყავი ფსიქოტროპულებზე და ზოგადად მაგაშვება ეს ანტიდეპრესანტები და ფსიქოტროპულები რა, რომ მარტო ნეგატივს კი არ თიშავს, პოზიტივსაც თიშავს, ყველაფერს თიშავს, ყველანაირად თიშავს და ხარ სრულიად მოდუნებული. სულ მეძინა. საერთოდ არ ვდგებოდი, მართლა პურში ვიყავი ჩასვენებული თითქმის 24/7-ზე. და გადავწყვიტე, რომ ეს წამლები აღარ უნდა დავლიო. და რატო გეტყვით? მე ვარ ადამიანი, რომელიც ძალიან მარტივად ხდება დამოკიდებული ეს რაღაცეებზე, რა ჩარევებზე, ხო და მაშინაც 2017 წელს, რომ დავიწყე ამ წამლების მიღება, ძალიან დამოკიდებული გავხდი და მე მივხვდი, რომ უნდა შემეწყვიტა ყველაფერი და ის კი არა, რომ დოზა შევამცირე, ანუ ერთიანად გადავყარე ყველაფერი ნაკავში ეს წამლები და ჩემით დავიწყე გამკლავება და მას შემდეგ უკვე ვიცი, როგორ უნდა გამომკლავდა ჩემით რაღაცეებს, რა, მაგრამ ეხლა უკვე ისეთი ფიქრები მქონდა და ისეთი აზრები მქონდა ტვინში, რომ ფიზიკურად ვეღარ მომკლავდებოდი და კონცენტრაციას ვერ ვახდენდი. მაგრამ ამ წამლებმა რა გააკეთა? ყველაფერი გათიშა, გავხდი სრულიად არაპროდუქტიული. ხალისი დაუკარგე, мотиваცია დაუკარგე, დისციპლინა დაუკარგე, ყველაფერი დაუკარგე აბსოლუტურად და საქმეს ვერ ვაკეთებდი, ყველაფერს ვდებდი, ან ყველაფერს ვაკენცელებდი. და ეგ ძალიან ცუდია. ხო და როგორც კი ჩემს გონებაში მივიღე გადაწყვეტილება, რომ წამლები არ უნდა მიმეღო, იმიტომ რომ მაქვს უკვე იმ ხელა უნარი გამომუშავებული, რომ ჩემით რაღაც რაღაცებს გავუმკლავდე. და მივიღე ეს გადაწყვეტილება, რომ ოკეი, წამლებს უნდა შევეშვა, ეგრევე მოვიხოდე და აზრზე მოვედი, ანუ გამიჩნდა იმის სურვილი, რომ წავსულიყავი. საერთოდ არსად არ გავდიოდი, გამიჩნდა იმის სურვილი, რომ წავსულიყავი, რაღაც თმა მომეწესრიგებინა, ცოტა ადამიანს დაუსგავსებოდი, გუშინ გარეთაც კი ვიყავი, ნახეთ ეს თქვენ სტორში, საერთოდ არაფერს ხალისი არ მქონდა და ეხლა ვცდილობ, რომ ეს ხალისი ისე დამემბრუნდეს, მაგრამ წამლების ეს ერთიანად გაწყვეტა არის ძალიან ცუდი და ანუ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. უბრალოდ მე ეს აქამდეც გამიკეთებია და არავის არ ურჩევა მას, რა თქმა უნდა, სპეციალისტის და ექიმის გარეშე. თქვენ
თქვენით არანაირი დანიშნულება არ უნდა დაიწყოთ და არ უნდა გაწყვიტოთ. ვერ ვეწევ, მაგრამ მე ვარ ადამიანი, რომელსაც უყვარს დრამაც, ექშენიც, აქტიურად ყოფნაც, პრობლემებიც, ამ პრობლემების მოგვარებაც, ის დეპრესიაც, ამ ყველაფერი საერთოდ მიყვარს ეს მდგომარეობა, მიყვარს, იმიტომ რომ მაგ დროს ვარ ყველაზე პროდუქტიული და მაგ დროს მინდება რაღაცების კეთება და მოტივაცია სწორედ ეგ მაძლევს. ამიტომაც ვიფიქრე, რომ მეთქი, ოკეი, всё, შევეშვები. და დავაკვირდები რამდენიმე დღე როგორ ვიქნები რა ფსიქიატრთანაც მაქვს კომუნიკაცია და ნახოთ როგორ ვიქნები შემდეგი რამდენიმე დღის მანძილზე. მაგრამ აქედან გამომდინარე დამებადა ერთი ძალიან კარგი აზრი. მე ვიცი რომ ჩემს მდგომარეობაში ძალიან ბევრი თქვენგანია და მინდა რომ ამაში ერთმანეთს დავეხმაროთ და ყოველდღიურად რაღაც პატარა სამოტივაციოს მოგცემთ და გაგაკეთებინებთ და ამის შემდეგ იქნება ესე თქვათ ჯილდო ესეთი. მაგას ყოველფერს მე რეკეთყვით. წამწამებს ვიკეთებ ნელსანის დიდი დიღმის ფილიალში, ჩემი სპეციალისტი არის ნინო, უკარგესად მიკეთებს. აი ძალიან მომწონს შედეგი. უბრალოდ ერთ-ერთი პრობლემა ჩემი რაც არის ის რომ ვიპუტავ ამ წამწამებს და მე მიწევს ხოლმე, რა ცოტა პერიოდი მივცე რომ გაიზარდოს ეს ჩემი წამწამები. მოკლედ. ხო და ამასობაში თან შეგახსენებთ, რომ ნელსანის დიდი დიღმის ფილიალში შეგიძლიათ ჩემი პრომოკოდი გამოიყენოთ და მიიღოთ 30%-იანი ფასდაკლება. ეს პრომოკოდი არის T13. მიწერეთ უბრალოდ მათ პირად გვერდს და ძალიან ბევრ პროცედურაზე მიიღებთ 30%-იან ფასდაკლებას. I actually do like raisins and dates are my favorite even though dates are not raisins. ხო და დეითებში ვგულისხმობ ფინიქს და არა დეითებს. So yeah, I love dates. Just to eat them, you know. კი, ზუსტად ასეა. ყველა სასწორი, ვინც ვიცი ჩემს ირგვლივ, არის ზუსტად ჩემს მდგომარეობაში. და რატო ხდება ასე? ჩვენ მქონდა 15 თუ 20 წლიანი ციკლი მოკლედ და ეს ციკლი 2024 წელს სრულდება და გადავდივარ სრულიად ახალ განზომილებაში, სასწორები და ნუ კიდე არის სამი ნიშანი. ხო და ახალ ციკლში გადავდივართ ახლა და აი ყველაფერი არეულდარეული არის აბსოლუტურად ჩვენს ირგვლივ, ჩვენს ტვინში, ჩვენს სხეულში, სხეულიც კი გრძნობს ამ ყველაფერს და ამ ცვლილებებს, ასე რომ არინერვიულოთ, აუცილებლად დარეგულირდება, გადააბიჯებთ თუ არა ამ ახალ ერაში, ყველაფერი დალაგდება და იქნება იდეალურად. ნახევარზე მეტი შეკითხვებიდან არის ეს. ხო და მოდით აქვე გიპასუხებთ. მე თქვენ არ გაპარებთ არაფერს, რა ვიცი, მგონი ჩემზე მეტი იცით, ჩემს პირადზე და ხანდახან ისეთ რაღაცებს მწერთ ხოლმე, რომ მეც მიყვერს, რომ საიდან იციან ეს ყველაფერი თქო, მაგრამ ცოტა შეზარხოშებული ვიყავი, ზოგადად ალკოჰოლს არ შვა და ძალიან დიდი ხანი არ დამილევია. ცოტა შეზარხოშებული ვიყავი, კარხასიაძე მოვედი და უბრალოდ გადავიღე ექსთორი, ანუ პირადში არაფერი არ ხდება. და არც ვაპირებ რომ რამე მოხდეს, იმიტომ რომ სულ სხვა პრიორიტეტები მაქვს ახლა და სხვა სურვილები მაქვს ჩემი ცხოვრებისთვის. უბრალოდ ვიმაიმუნეს თორში სხვა არაფერი. გიჩდები. ზოგადად აფორიაქებული და ემოციური პიროვნება ვარ მე თვითონ. ჩემი შინაგანი სამყარო არის ასეთი. სულ ესე ვარ. რაღაცნაირად არ ვიცი, ვერ ვისვენებ ხო და სწორედ ეგ მიქნა ცუდი აი ამ წამლებმა, რომ გამითიშა მთლიანად ეგ ემოციები და ვერ ვცნობდი ჩემს თავს და ძალიან არ მომწონდა ეგ მდგომარეობა რა, ის სტატიური ვიყავი რაღაცნაირი, ტვინშიც, ემოციებშიც, გულშიც, ფიქრებშიც, ყველგან აბსოლუტურად და სხეულშიც ხო და აი ეს უფრო მომწონს რა, ეს რაღაც ექშენი და დრაივი უფრო მომწონს ხო და ეგეთი ვარ, ლაივშიც ეგეთი ვარ, რა ვიცი ალბათ ლაივშიც რო გამიცნო ზუსტად იგივეს ვიფიქრებ ჩემზე. მადლობა ძალიან დიდი. მეც ასე ვფიქრობ, რაღაც რა თითქოს უფრო ცოცხალს მხდის და ასაკსაც მაკლებს. ხო, ქერა მგონია, რომ ცოტა მიმატებს ასაკს და შავი ცოტა უფრო ეშხიანს მხდის და მომწონს მეც პირადად უფრო მეტად შავი ფერი ჩემზე. რა ხდება? რაღაც ინგლისური შეკითხვების შემოტევა გვაქვს დღეს. I don't know. I influence
Yeah, that's what I do. I influence. ძალიან დიდი იმედი მაქვს, ოდნავ მაინც დაგეხმარა ჩემი ჰაილაიტები და სწორედ ეს არის, რასაც უნდა ვემსახურო ჩემი აზრით აქ ამ პლატფორმაზე. ძალიან ბევრი ხართ, ვიცი, ამ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ყოველდღიურად მომდის თქვენგან მესიჯები და ვიცი, რასაც ებრძვით. გონია, რომ ამას უნდა დაუთმო ძალიან დიდი დრო და სწორედ ის ჰაილაიტები, სადაც რჩევები მაქვს, რაღაცეებს განვიხილავთ, რაღაც კონკრეტულ თემებზე ვსაუბრობთ, ამის გაგრძელება მსურს ძალიან და დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო და უფრო მეტი ადამიანი გაიხსნება ჩემთან, გამიზიარებს თავის პირად პრობლემებს, ტრავმებს და ვეცდები, რომ დავეხმარო. ძალიან ძალიან მიხარია და თქვენც ხართ უდიდესი სტიმული ჩემთვის. ეგიცოდეთ, გახსოვდეთ ყოველთვის. ძალიან მოკლე Q&A იყო. ახლა უნდა გავემზადო, უნდა მივირთვა, ძალიან შია. ხო, მადამ მქონდა კიდე დაკარგული და მადაც მიბრუნდება აშკარად ნელ-ნელა, ეს უკვე რაღაც კარგის ნიშანია და დაამახარებს. და მე რა უნდა გავიქცე ჩემს საყვარელ ადამიანებთან და უნდა ნახო და ჩავიკრა გუშინ.